გიორგი ფარაჯანოვი საბჭოთა ცენზურა თავის დროზე ფილმების გადაღებასაც გეუკრძალავდა. ისევე როგორც ბევრი ხელოვანის შემთხვევაში, მისი შემოქმედება დაგვიანებით დაფასდა. სერგო ფარაჯანოვის მიერ შექმნილი ნივთები, აფიშები და სცენარები ბროწეულისფერ გამოფენაში გაერთიანდა. ასე ეწოდება კინორეჟისორის ექსპოზიციას, რომელსაც თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი მასპინძლობს. გამოფენის გაკეთების სურვილი გაჩნდა სერგო ფარაჯანოვის დაბადების დღისთვის, 9 იანვრისთვის, მაგრამ ძალიან ცოტა დრო იყო ამ ხელა სამუშაოსთვის და ესე სიმბოლურად გადავიტანეთ 9 თებერვლისთვის. ბროწეული და ბროწეულისფერი იყო სერგო ფარაჯანოვის საყვარელი ფერი. ამდე ამ სივრცეში იყო არაჩვეულებრივი გამოფენა და ესე გადაწყვიტე არაჩვეულებრივი გამოფენიდან გადავიდეთ ბროწეულისფერ გამოფენაზე. რეჟისორის ცხოვრებასა და შემოქმედებაში მუდმივად არეულობას უფევდა. მიუხედავად იმისა, რომ ფილმი ბროწეულისფერი ფედერიკო ფელინიმ კინოშედევრად აღიარა, საბჭოთა ცენზურამ ნამუშევარი აკრძალა. ამის შემდეგ რეჟისორს ჰომოსექსუალიზმის ბრალდები პატიმრობაც კი მიუსაჯეს. გამოფენის გახსნაზე იმასაც გაიგონებდით, რომ სომხური წარმომავლობის გამო მისი შემოქმედება თავის დროზე სათანადოდ არ დაფასებულა. სერგო ფარაჯანოვი თვითონ იყო ძალიან განსხვავებული ესთეტიკის ადამიანი და სწორედ განსხვავებული ესთეტიკა შექმნა მან მსოფლიო კინოში. ხელოვნების სასახლეში დაცულ კოსტიუმებთან ერთად გამოფენაზე ძირითადად კერძო კოლექციებიდან წარმოდგენილი ნამუშევრები იყო გამოტანილი. რეჟისორის მიერ შექმნილი ესკიზები, ქუდები, მისი ფოტოები. სერგო ფარაჯანოვი იყო ადამიანი დღესასწაული, რომელიც ყველა შეკნიდა არა მარტო თავის ესე იგი შემოქმედებით სიკეთრი, არამედ ადამიანურ ურთიერთობის ფუფუნება შეკნიდა ყველას. ამავე დროში დასახდა წარსულში, აწმყოში და მომავალში. 2014 წელს მისი 90 წლის იუბილეზე ჩვენ გეგმავთ უფრო ფართო მასშტაბიან გამოფენას. ცნობილი რეჟისორის შემოქმედებით დაინტერესებულთ დრო 18 თებერვლამდე გაქვთ. ექსპოზიციის დათვალიერებას ნებისმიერი მსურველი თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში შეძლებს.